წარმოიდგინე, რომ ვიღაც მოდის და პირდაპირ გეუბნება ყველაფერი ილუზიაა. ხო, გეუბნება, რომ ყველაფერი, რაც იცი შენი ტრადიციების, ეროვნული იდენტობის და იმის შესახებაც კი, თუ როგორ ლოცულობ, სინამდვილეში უბრალოდ ილუზიაა. მეტიც, ის ამტკიცებს, რომ ეს არის ერთგვარი ჯადო. ჯადო, რომელმაც მთავარ არსს დაგაშორა. ზუსტად. დღეს ჩვენს მაგიდაზე ზუსტად ასეთი უკიდურესად პროვოკაციული და საკმაოდ მწვავე ვიდეო ლექციის ტრანსკრიპტი დევს. თუ ოდესმე დაფიქრებულ ხარ რელიგიის მკაცრი რიტუალებისა და ინდივიდუალური რწმენის შეჯახებაზე, ეს სიღრმისეული განხილვა ზუსტად შენთვისაა. ნამდვილად. ტექსტს, რომელსაც დღეს ვეყრდნობით, ძალიან ხმამაღალი სათაური აქვს, აი მისმინე. ჰოი უგუნურო ქართველებო, ვინ მოგეჯადოვათ, რომ არ დამორჩილებოდით ჭეშმარიტებას. საკმაოდ მკაცრი განაცხადია. კი, ნამდვილად. მოდი, დეტალურად განვიხილოთ, რასთან გვაქვს საქმე. ანუ, ეს მასალა წარმოადგენს ტრადიციული ქრისტიანული და კონკრეტულად მართლმადიდებლური რიტუალების რადიკალურ კრიტიკას პროტესტანტული სახარებისეული პერსპექტივიდან. სახარებისეული გადმოსახედიდან, დიახ. ავტორი გვიშლის სურათს, სადაც ტრადიციებმა მისი აზრით სრულად ჩაყლაპა და გაანადგურა რეალური ცოცხალი რწმენა. იცი რა, სანამ უშუალოდ ამ არგუმენტების ლაბირინთში შევალთ, აუცილებელია ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, მოდი ასე ვთქვათ, საბაზისო წესის შეთანხმება. შენ ვინც ახლა გვისმენ, აუცილებლად უნდა იცოდე, რომ ეს ტექსტი არ ერიდება მძიმე დარტყმებს. საერთოდ არ ერიდება. ის შეიცავს რელიგიურად და პოლიტიკურადაც უკიდურესად მგრძნობიარე, პირდაპირ ვიტყოდი, დაუნდობელ მოსაზრებებს. და ჩვენი დღევანდელი მისია არ არის ის, რომ რომელიმე მხარეს დავდგეთ. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ეს, ჩვენ არავის ვაკრიტიკებთ. ზუსტად. არც ავტორს ვაკრიტიკებთ და მით უმეტეს მის მსოფლ მხედველობას, არავის ვახვევ თავს. არა. ჩვენი მიზანი ავიღოთ ეს ტექსტი, დავშალოთ ნაწილებად და სრულიად ნეიტრალურად გავაანალიზოთ ის ფილოსოფიური ლოგიკა, ისტორიული პარალელები და ის უჩვეულო მეტაფორები, რითაც ავტორი თავის პოზიციას ამყარებს. მოკლედ, გვენდა გაჩვენოთ, როგორ ხედავს ის სამყაროს. სწორედ ასეა. მოდი პირდაპირ ფილოსოფიური საჯირკვილით დავიწყოთ, იმიტომ რომ ავტორი ტექსტს ძალიან ლოგიკური, თითქმის მათემატიკური მიდგომით იწყებს. ის ცდილობს აგვიხსნას ღმერთის არსებობა მისეს შედეგობრივი კავშირით. ამისთვის კი იყენებს ყოველდღიურ, უმარტივეს, ეგრეთ წოდებულ ჭიქის მეტაფორას. ეგ ძალიან კარგადაა გახსნილი. ხო, წარმოიდგინე, შენს წინ მაგიდაზე დგას ჩვეულებრივი შუშის ჭიქა. სპიკერი გვეუბნება, ხომ, ნათელია, რომ ეს ჭიქა თავისით არ გაჩენილა. კი, ის რაღაცის შედეგია. ზუსტად, მისი არსებობის მიზეზი არის ქარხანა, სადაც ის ჩამოასხეს, მაგრამ ხომ თავად ქარხანაც შედეგია. მისი მიზეზი კონსტრუქტორი ან არქიტექტორია. არქიტექტორიც შედეგია, მას ჰყავს თავისი მიზეზი, დედა და მამა. და ასე გრძელდება ჯაჭვი. კი, ავტორის ლოგიკა ასეთია, თუ ჩვენ ამ მიზევს შედეგობრივ ჯაჭვს უკან გავყვებით, შეუძლებელია უსასრულობაში წავიდეთ. საბოლოოდ აუცილებლად უნდა მივიდეთ პირველ მიზეზამდე, ანუ აბსოლუტამდე, რომელიც თავად არის ყველაფრის მიზეზი, მაგრამ მას მიზეზი არ გააჩნია. ანუ ის არავისზე აღარ არის დამოკიდებული. ზუსტად, არავისზე და არაფერზე. ეს, რა თქმა უნდა, კლასიკური ფილოსოფიური არგუმენტია, მაგრამ აქ საინტერესო ის არის, თუ სად მიჰყავს ავტორს ეს აბსოლუტის იდეა. ის ამ პირველ მიზერს, ანუ ღმერთს, არ განიხილავს როგორც რაღაც აბსტრაქტულ უსულო ენერგიას. როგორც აღმოსავლურ მისტიციზმშია ხოლმე. კი, იქ მასეა. მაგრამ მისთვის ეს პირველ მიზეზი არის ძალიან კონკრეტული პიროვნება. და რატომ არის ეს პიროვნულობა ასეთი კრიტიკული მის არგუმენტაციაში? ავტორის მტკიცებით, სწორედ ამ პიროვნებამ შექმნა ენა და ლოგიკის კანონები. ეგ არის მთავარი. ლოგიკა არ არის ადამიანის გამოგონილი ინსტრუმენტი. ტექსტის მიხედვით, ღმერთმა ის შექმნა სპეციალურად იმისთვის, რომ ჩვენ მასთან კომუნიკაცია და რაციონალური საუბარი შეგვძლებოდა. მოიცა, ეს მართლაც საინტერესო ნახტომია. ანუ, თუ ლოგიკა და ენა უშუალოდ ღმერთთან სალაპარაკოთ შეიქმნა, ავტორის აზრით სად დავკარგეთ ჩვენ ეს პირდაპირი კავშირი?
ეგ არის კითხვა, რომელზეც ის ისტორიული მაგალითებით პასუხობს. ხო, აქ ტექსტში პირდაპირ ისტორიულ ჭრილში გადავდივართ. სპიკერი ამტკიცებს, რომ ეს ისტორიული გადახვევა მოხდა ინსტიტუციურ დონეზე. და ამის საილუსტრაციოდ რომის იმპერია მოჰყავს. ის ამბობს, რომ რომის იმპერია ბარბაროსებისგან იმიტომ კი არ დაეცა, რომ ეკონომიკურად ან სამხედრო კუთხით დასუსტდა. არამედ სულიერად. ზუსტად, იმიტომ რომ ხრისტე ჭეშმარიტად არ მიიღო და წარმართულ დევნას აგრძელებდა. მაგრამ მერე ახსენებს 313 წელს, როცა იმპერატორმა კონსტანტინემ ქრისტიანობა ლეგალურად აღიარა. ჩვენ ხო ამას სკოლაში ისტორიულ გამარჯვებად ვსწავლობთ. დიახ, ჩვეულებრივ ასე ისწავლება. ავტორის აზრით კი ეს წმინდა წყლის პოლიტიკური, მანიპულაციური გათვლა იყო. კონსტანტინემ რელიგია უბრალოდ გამოიყენა, რათა იმპერიას არსებობა გაეგრძელებინა. და რა მივიღეთ შედეგად? აღმოსავლეთმა კი გააგრძელა არსებობა, მაგრამ დასავლეთი 466 წელს მაინც დაეცა. და ამ ისტორიული ხაზით ის მიდის უკვე 1054 წლის ცნობილ დიდ სქიზმამდეც. ხო, ეკლესიების გაყოფამდე. როდესაც ერთიანი ეკლესია კათოლიკურ და მართლმადიდებლურ ნაწილებად გაიყო. სპიკერი ამ მოვლენასაც სრულად აცლის სულიერ შინაარს და ამბობს, რომ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ ტერიტორიების და გავლენის სფეროების გაყოფის პოლიტიკური აქტი. მისი არგუმენტი აქ ძალიან მარტივი და კატეგორიულია. ხრისტე არ იყოფა. ძლიერი ფრაზა. ანუ, თუ ამ ფართო სურათს შევხედავთ, ავტორის მთავარი თეზისი ისაა, რომ როგორც კი რწმენა ინსტიტუციურ სახელმწიფოებრივ ჩარჩოებში ექცევა, ის მაშინვე კარგავს თავის ნამდვილ არსს და იქცევა მხოლოდ ძალაუფლების ინსტრუმენტად. აი, აქ კი მივედით ჩემს ფავორიტ ნაწილამდე. ავტორი ამ პოლიტიკური ინსტიტუტების კრიტიკიდან უკვე პირდაპირ გადმოდის ადამიანის და კანონის ურთიერთობაზე. და შემოაქვს პავლე მოციქულის გალატელთა მიმართ ეპისტოლე. ეგ მართლა ძალიან საინტერესო გადასვლაა. კი, ის იწყებს სიტყვა პედაგოგის ახსნას. დამიჯერე ამის შემდეგ სიტყვა პედაგოგს შენ სულ სხვანაირად შეხედავ. წარმოიდგინე შენ, ძველ რომში, სადაც დაახლოებით 60 მილიონი მონა იყო, სიტყვა პედაგოგი საერთოდ არ ნიშნავდა მასწავლებელს. ბერძნულად პაიდაგოგოს. ხო, ის არ იყო ადამიანი, ვინც ბავშვს ცოდნას აძლევდა. პედაგოგი იყო მონა. კონკრეტულად კი ის მონა, რომელსაც ევალებოდა არისტოკრატის შვილი აეყვანა სახლიდან, გზაში დაეცვა, არ მიეცა უფლება სადმე გადაეხვია ან ეთამაშა და უსაფრთხოდ მieყვანა სკოლამდე. სკოლა ნიშნავდა თავისუფალი დროის, მატერიალური საქმეებისგან მოწყვეტილ, თეორიისა და აზროვნების ადგილს. ეს ნამდვილად ის აღმოჩენის მომენტია მსმენელისთვის. ავტორი ამ ისტორიულ დეტალს ოსტატურად აქცევს უძლიერეს თეოლოგიურ მეტაფორად. ის ხსნის, რომ პავლე მოციქულისთვის ძველი აღთქმის კაცრი კანონი, ეგრეთ წოდებული რჯული, თავისი დაუსრულებელი რიტუალებით, იყო ზუსტად ეს მონა პედაგოგი. ანუ უბრალოდ მიმყვანი. დიახ. მისი ერთადერთი ფუნქცია იყო კაცობრიობა როგორც ბავშვი უსაფრთხოდ მieყვანა იესო ქრისტემდე, ანუ სკოლამდე და თავისუფლებამდე. მაგრამ რა ხდება მას შემდეგ, რაც მონა ბავშვს სკოლაში მიიყვანს? მისი როლი სროლდება. ზუსტად. ის უკან ბრუნდება. ავტორის მტკიცებით, ქრისტეს მოსვლის შემდეგ კაცობრიობა სკოლაში შევიდა. ამიტომ ძველ რიტუალურ კანონებთან დაბრუნება იგივეა, რაც უკვე სკოლაში მყოფმა ბავშვმა ისევ თავის მონას დაუწყოს ძებნა. ძალიან თვალსაჩინო შედარებაა და ამას კიდევ უფრო აღრმავებს სრულწლოვანების კონცეფციით, რაც კიდევ ერთი რომაული ტრადიცია. რომში, სანამ ბავშვი სრულწლოვანი გახდებოდა, მამა მას ოფიციალურ მემკვიდრედ არ ცნობდა. მიუხედავად იმისა, რომ არისტოკრატის შვილი იყო. კი, ფაქტობრივად მონის სტატუსი ჰქონდა. მას სხვები უვლიდნენ და უბრძანებდნენ, რას და როგორ უნდა გაეკეთებინა. მაგრამ დგებოდა დღე, როცა მამა მას ოფიციალურად ჩააცმევდა ტოგას და ამ წამიდან ის ხდებოდა თავისუფალი სრულწლოვანი მემკვიდრე. მას უკვე შეეძლო მამისთვის პირდაპირ მიემართა. ყოველგვარი შუამავლების გარეშე. ზუსტად. სპიკერი გვეუბნება, მეგობრებო, ქრისტეს მოსვლით კაცობრიობამ ტოგა ჩაიცვა. ჩვენ გავხდით სრულწლოვანები. ჩვენ აღარ გვჭირდება პედაგოგი, ანუ შუამავალი რიტუალები მამასთან სალაპარაკოდ. ამ კონტექსტში ის იშველიებს აბრაამის ისტორიასაც ძველი აღთქმიდან, კერძოდ აგარისა და სარას დილემას. ავტორისთვის ეს არ არის უბრალოდ ამბავი, ეს სიმბოლოა. აგარი, რომელიც მონა იყო, წარმოადგენს ძველ კანონს, რჯულს და მონობას. ხოლო სარა, თავისუფალი ცოლი, არის მადლის და ნამდვილი თავისუფლების სიმბოლო.
ხო, ეგ ძლიერი პასაჟია. ავტორის გზავნილი აქ ძალიან პირდაპირია. ის ეკითხება მსმენელს, რატომ ირჩევთ ნებაყოფლობით აგარს, რატომ ბრუნდებით მონობაში, როცა უკვე სრულწლოვნები ხართ და სარას თავისუფლება გაქვთ ბოძებული. რატომ იკეთებთ მონის საყელოს ხელახლა? ეს კითხვა მასთან ძალიან მწვავედ დგას. ხო, და თუ ინსტიტუტები და რიტუალები ჩვენ სულიერ განვითარებას ასე აფერხებს, მაშინ რას შვება ჩვენი ეგრეთ წოდებული მატერიალური წინსვლა? სპიკერი სვამს კითხვას. ის, რასაც ჩვენ ტექნოლოგიურ პროგრესს ვეძახით, მართლა პროგრესია? მისთვის აშკარად არა. არა, საერთოდ არა. მისი აზრით, ფაბრიკა-ქარხნების შენება, ურბანიზაცია, სმარტფონები, ეს ყველაფერი სინამდვილეში არის ღმერთისგან დაშორებული ადამიანის მცდელობა, რაღაცნაირად მოეწყოს და იცხოვროს შემოქმედის გარეშე. და რა მივიღეთ შედეგად? პლანეტა დედამიწა ერთ დიდ ურნად იქცა. და ეს ეკოლოგიური პერსპექტივა წყაროში ეყრდნობა ერთ-ერთ ყველაზე უჩვეულო თეორიას, რომელიც ბიბლიის პირდაპირ წაკითხვას გულისხმობს. სპიკერი განიხილავს წარღვნამდელ პერიოდს. ის ამტკიცებს, რომ წარღვნამდე დედამიწას წყლის დამცავი გარსი ეკრა. აი ეგ ნაწილი მართლა მაგრად მიკვირს ხოლმე. წარმოიდგინეთ ეს როგორც ერთგვარი გიგანტური სათბური, რომელიც ქმნიდა აბსოლუტურად სრულყოფილ ეკოსისტემას. წარღვნის დროს კი, ავტორის თქმით, ეს დამცავი გარსი დაირღვა. შედეგად დედამიწაზე დიდი დოზით შემოიჭრა ულტრაიესფერის სხივები და ეს სრულყოფილი ეკოსისტემა უბრალოდ დაინგრა. მოიცა, მე როცა ამ ნაწილს ვკითხულობდი, მართლა გავჩერდი. ავტორი ამ ეკოლოგიურ კატასტროფას პირდაპირ უკავშირებს ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობას და მოჰყავს ასაკის სტატისტიკა ბიბლიიდან, როგორც რეალური ისტორიული ფაქტი. დიახ, პირდაპირ ციფრებს ასახელებს. ის გვეუბნება, ნახეთ, წარღვნამდე პატრიარკები ცხოვრობდნენ 900-ზე მეტ წელს. მაგალითად, მათუსალამ იცოცხლა 969 წელი, ადამმა 930. და მერე ხდება ეს კატასტროფა, გარსი ინგრევა და სიცოცხლის ხანგრძლივობა იწყებს კატასტროფულად შემცირებას. აბრაჰამის ეპოქაში ეს უკვე 175 წელია, იოსეფის დროს 110, ხოლო დავითის ეპოქაში სულ რაღაც 70 წლამდე ეცემა. აქ მთავარი ის კი არ არის შენ ამ ციფრების გჯერა თუ არა, არამედ ის თუ რატომ იყენებს ავტორი მათ. რა თქმა უნდა. ეს ამ მონაცემებს იყენებს იმის საილუსტრაციოდ, რომ როგორც კი ადამიანი დაშორდა ღმერთს და გადაწყვიტა დამოუკიდებლად აეშენებინა ცივილიზაცია, მან მიიღო არა ევოლუცია, არამედ რეგრესი, ფიზიკური, მორალური და ეკოლოგიური დეგრადაცია. მისი აზრით, დღევანდელი სტრესით და დაავადებებით სავსე ურბანული ცხოვრება არის პირდაპირი შედეგი იმისა, რომ ადამიანი ცდილობს შექმნა სამოთხე შემოქმედის გარეშე. ეგ საკმაოდ მძიმე მოსასმენია თანამედროვე ადამიანისთვის, მაგრამ თუ ტექნოლოგიური პროგრესი ილუზია და რიტუალები მონაბოში გვაბრუნებს, მაშინ რა არის გამოსავალი? აქ წყარო გადადის ყველაზე ემოციურ და მწვავე ნაწილზე. ავტორი სვამს კითხვას, რა არის რეალური ლოცვა. და რას პასუხობს? მისი მთავარი გზავნილია, რომ ღმერთთან ურთიერთობა არის ცოცხალი პიროვნული კომუნიკაცია. ეს არ არის გაზეპირებული ტექსტების ბუდბუტი, ან ეკლესიაში ავტომატური წევრობა. ის ამბობს, რომ ლოცვის დროს ღმერთს ისე უნდა ელაპარაკო, როგორც ოთახში შენს წინ დგომ ცოცხალ ადამიანს. და სწორედ აქედან იწყება ქართული რეალობის ძალიან მკაცრი პერსონალიზებული კრიტიკა. კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ჩვენ მხოლოდ ვაანალიზებთ სპიკერის პოზიციას და არ ვიღებთ მასში მონაწილეობას. ის პირდაპირ უტევს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას და მის რიტუალიზმს. კი, ძალიან პირდაპირ უტევს. განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებს ხატების თაყვანისცემაზე, მოჰყავს ეგრეთ წოდებული უშვილობის ხატის მაგალითი და სვამს ლოგიკურ კითხვას თავისი ფილოსოფიური პრიზმიდან. ხატი არის შექმნილი მატერია, ხო? როგორ შეიძლება მატერიამ ბავშვი გააჩინოს? ლოგიკურია მისი მხრიდან. ის ამბობს, რომ თუ ადამიანს გონია, რომ ხატმა მოახდინა სასწაული, ეს არის სატანის მიერ შექმნილი ილუზია, რადგან ამით ადამიანის რწმენა გადადის შემოქმედიდან, ანუ ღმერთიდან, შექმნილ საგანზე. ეს კრიტიკა იმდენად სპეციფიკური ხდება, რომ ავტორი კონკრეტულ სასულიერო პირებსაც კი ასახელებს პირდაპირ ტექსტში. ის ახსენებს ოთხოზორიას და შიოლაშვილს. და ამტკიცებს, რომ მათ ეკლესია აქციეს ფსევდოქრისტიანულ სისტემად, რომელსაც მისი აზრით მჭიდრო კავშირი აქვს კომუნისტურ წარსულთან. ტაძრები გალერიებს დაემსგავსაო, ამბობს.
გალერეებს, სადაც ადამიანი უბრალოდ შედის. ხო, შედის, უყურებს ნახატებს, რაღაც მექანიკურ რიტუალს ასრულებს და თავი გადარჩენილი გონია, რაც მისი სიტყვებით სრული ტყუილი და ილუზიაა. და დააკვირდი, რას უპირისპირებს ის ამ მექანიკურ რიტუალიზმს. მისთვის ხსნა ექსკლუზიურად ინდივიდუალური აქტია. ამის სადემონსტრაციოდ ის იყენებს ძალიან პროვოკაციულ მაგალითს ლენინსა და სტალინს. აი, ეგ ნაწილი საერთოდ მოულოდნელი იყო. ეს გვეუბნება ორივე მათგანმა დაამთავრა სასულიერო სემინარია. ისინი ინსტიტუციონალურად ეკლესიის შიგნით იყვნენ, სწავლობდნენ ტექსტებს, მაგრამ ქრისტეს არასოდეს შეხვედრიან. რატომ? იმიტომ რომ ავტორის რწმანით ღმერთთან შეხვედრა არ ხდება ტაძარში შესული ცანთლის დანთებით ან სემინარიის დიპლომით. აბა რითი ხდება? ეს ხდება მხოლოდ საღვთო წერილის ბიბლიის პირადად კითხვითა და მისი ლოგიკური გააზრებით. ინდივიდს უნდა კონდეს პიროვნული ძალისხმევა, რომ ეს ენა გაშიფროს. და თუ ინდივიდუალურ დონეზე ავტორი რიტუალებს ასე ანგრევს, რას უშვება ის ეროვნულ დონეს? აქ ის პირდაპირ ურტყამს საქართველოში ალბათ ყველაზე პოპულარულ ნაციონალურ მითს, ფრაზას, რომ საქართველო გაბრწყინდება. ფაქტობრივად ნამსხვრევებად აქცევს მაგ იდეას. კი, ის ამბობს, რომ ამ ფრაზის პოლიტიკურ და მატერიალურ კონტექსტში გამოყენება არის სრული აბსურდი და მკრეხელობაც კი. ქვეყანა, სადაც ასეთი მასობრივი სულიერი დაცემაა და სადაც რიტუალებმა ჩაანაცვლა ღმერთი, ფიზიკურად და პოლიტიკურად ვერ გაბრწყინდება. ამ მითის დასანგრევად ის გთავაზობს თამის ესქატოლოგიურ, ანუ ბოლო ჟამის ხედვას. რეალური გაბრწყინება, მისი ბიბლიური ინტერპრეტაციით, არ ელოდება არც ერთ კონკრეტულ ერს, არც საქართველოს და არც სხვას. ანუ გლობალური მოვლენაა. დიახ, ეს ელოდება მთელ კაცობრიობას, მაგრამ მხოლოდ მაშინ, როდესაც დედამიწა განიცდის სრულ ტრანსფორმაციას და იესო ქრისტე დაბრუნდება რათა 1000 წლით იმეფოს. და რაც ძალიან საინტერესო დეტალია მის ხედვაში, ის ხაზს უსვამს, რომ ეს გლობალური მმართველობა განხორციელდება იერუსალიმიდან. და არა მოსკოვიდან ან ვაშინგტონიდან. ზუსტად. მაგრამ სანამ ეს 1000 წლიანი მშვიდობა დადგება, ავტორის პროგნოზით, მსოფლიო კიდევ უფრო დიდ და გამანადგურებელ კატასტროფებს შეეჯახება. ხო, ის იმდენად თანმიმდევრულია ამ თავის პოლიტიკურ სკეპტიციზმში, რომ თანამედროვე ისრაელსაც კი არ ინდობს კრიტიკისგან. მიუხედავად იმისა, რომ ისრაელი ბიბლიური ისტორიის ცენტრია, ავტორი ამბობს, რომ დღეს ისრაელი პოლიტიკურად ამერიკის შეერთებული შტატების დახმარების იმედად დარჩენილი და არა ღმერთის. და ეს ადამიანურ ძალაზე დაყრდნობა მათაც უზარმაზარი პრობლემების წინაშე დააყენებსო. მოდი შევაჯამოთ ახლა ეს ყველაფერი. რა არის იმ თავარი ბირთვი, რაც შენ როგორც მსმენელმა უნდა წაიღო ამ საკმაოდ რთული ტექსტიდან? ავტორის მთავარი მოწოდებაა რადიკალური დაბრუნება ინდივიდუალურ საწყისებთან. მისი მიზანია გაჩვენოს სამყარო, სადაც ყოველგვარი შუამავალი ზედმეტია. იქნება ეს ხატი, წმინდანი, პედაგოგი თუ ეკლესიური იერარქია. ყველაფერს გამორიცხავს. ის ითხოვს, რომ რწმენა გაიაზრო როგორც ცოცხალი ყოველდღიური ურთიერთობა შემოქმედთან და არა როგორც მკვდარი ტრადიცია. ეს არის პირდაპირი მოწოდება სულიერი სრულწლევანებისკენ, სადაც მადლით გადარჩენა სრულად გამორიცხავს საკუთარი საქმეებითა და რიტუალებით თავის მოწონებას. ნამდვილად, ავტორის პერსპექტივით, როცა შენ რიტუალს ასრულებ, შენ ფაქტობრივად ისევ იმ მონას ძველ კანონს ეძახი დასახმარებლად, მაშინ როცა უკვე სრულიად თავისუფალი ხარ. და სანამ დაგემშვიდობებით, მინდა ერთი პროვოკაციული ფიქრი დაგიტოვოთ მოსაფიქრებლად. ჩვენ ეს დასაწყისში ვახსენეთ, მაგრამ მოდი ახალი კუთხით შევხედოთ. ავტორი ამტკიცებს, რომ ენა და ლოგიკა ღმერთმა მხოლოდ მასთან უშუალო სუფთა კომუნიკაციისთვის შექმნა. კი, ეგრე ამბობს. მაგრამ დღეს ჩვენ თანამედროვე ადამიანები სად ხარჯავთ ამ კომუნიკაციურ უნარებს? ჩვენ მთლიანად დამოკიდებულნი ვართ ციფრულ ვირტუალურ კომუნიკაციაზე. ხო არ არის ჩვენი ეს მუდმივი პანიკური კავშირის ძიება, სოციალურ ქსელებში სკროლვა, ლაიქების ლოდინი, იმ დაკარგული თავდაპირველი საღვთო კომუნიკაციის გაუცნობიერებელი დამახინჯებული ალტერნატივა? ძალიან საინტერესო კუთხეა. იქნებ ზუსტად იმ სიცარიელეს ვივსებ ჩვენი სმარტფონებით, რომლის შესავსებადაც ენა საერთოდ შეიქმნა. რას ფიქრობ შენ? ეგ მართლა ისეთი კითხვა, რომელზეც შეგიძლია მთელი დღე იფიქრო, სანამ ტელეფონს მორიგჯერზე განბლოკავ. იმედია ამ სიღრმისეულმა განხილვამ დაგეხმარა სხვა, თუნდაც რადიკალური კუთხით შეგეხედა ნაცნობ თემებზე. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავი ამ მოგზაურობაში. თბილად გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დროებით.